მეგობრებო, სრული სიგიჟე გავარკვიე. მოკლედ, ეხლა დღეს მომაწოდა რაღაც ანონიმურმა წყარომ ინფორმაცია და სანამ მეც რა ვიცი, აი ეს მანქანა საიჭოდ მომყვება, რა ვიცი, არ დამიჭირა სანამ ეს ვიდეო არ წაშალეს. მოკლედ, ყურადღებით მომისმინეთ, ესე იგი, ბიძინა ივანიშვილის გარემოცვაში გავშიფრე Deep State-ის, აი წარმომადგენელი, აგენტი Deep State-ის, რომელიც არის ბიძინა ივანიშვილის უახლოეს გარემოცვაში. დღეს იცით, რომ გურამ აჭარაშვილმა, ქართული ოცნების დეპუტატმა განაცხადა, რომ ამ ნარკოტიკებთან დაკავშირებით, ანუ მანამდე იმიტომ მოხდა ლეგალიზაცია და მანამდე იმიტომ ვერ ამკაცრებდნენ კანონმდებლობას, რომ Deep State-ი აიძულებდა მათ ამ ყველაფერს და ეხლა მე მომაწოდეს ჩანაწერი, სადაც ბიძინა ივანიშვილის უახლოესი გარემოცვის წევრი მას ეს მიმართავს და მოითხოვს ფაქტობრივად, რომ მოხდეს მარიხუანას ლეგალიზაცია. აი მოусმინეთ ხალხო. ბრუნდებით წვანე სივრცეებში, ბუნების ნაჩუქარ ნერგებში, ძველ ტრადიციებში, ამ ბიძურ ქაღალდებს შეეშვი. Smoke one, eagle. დაიწვეს თაობის პარალიზებას და დემორალიზებას. ბარიგები კლავენ იმდენ ხალხს, ვითხოვ ლეგალიზებას. Smoke one, smoke one. ნუ აი ხო მოусმინეთ ხო პირდაპირი ტექსტით ხალხო. ხო და ნუ აი იმედია რომ მშვიდობით მივალ სადაც მივდივარ, კარგით ხალხო, დროებით აბა.